Reach out and touch faith. Ვაგრძელებთ გადაცემას ენერგეტიკაზე ვისაუბრებ დღეს კომერციული პირებისთვის გაზის გაძვირება ორი თვით პირველ მაისამდე გადაიდო კომპანიებს ზარალს გადასახადის გადამხდელი დაუფარავს სუბსიდირება ხდება როგორც ენერგეტიკის სამინისტრო ამბობს სუბსიდირება შესაძლოა პირველი მაისის შემდეგაც გაგრძელდეს ამასობაში ირკვევა რომ ენერგეტიკაში ინვესტიციები 2.5-ჯერაა შემცირებული გასულ წელთან შედარებით ხოლო 2-ჯერ იმის წინა ორ წელიწადთან შედარებით თეორემას სტუმრებთან ერთად შევეცდებით ამის მიზეზები და მოსალოდნელი შედეგები გავიგოთ. შევიტყვეთ ისიც, რომ კერძო კომპანიასთან დავის გამო დაყადაღებულია ბათუმის ნავთობტერმინალი, რომელიც ყაზახური სახელმწიფო კომპანიის საკუთრებაა. პრობლემები აქვს ენერგოპროსაც, რომელსაც სახელმწიფო რამდენიმე ათეულ მილიონ დოლარს ედავება. ჩეხურ პრესაში გამოჩნდა სტატიები, რომ დავის მომგვარებლობის შედეგად შესაძლოა ჩეხეთმა ასოცირების შეთანხმების რატიფიკაცია გადადოს, თუმცა ჩეხეთის პარლამენტმა რატიფიკაციის განხილვა დღეს დაიწყო უკვე. არ ვიცით, მოლაპარაკებით კების შედეგია ეს ფინანსთა სამინისტროსთან, თქვა საქართველოს ხელისუფლებასთან თუ რაიმე სხვა მიზეზით. მოკლედ ენერგეტიკაში მიმდინარე პროცესებს მიმოვიხილავ თეორემას სტუმრებთან ერთად, მე მათ ახლა წარმოგიდგენთ. მურმან მარგოლაშვილი, ანალიტიკური ცენტრი მსოფლიოს გამოცდილება საქართველოსთვის, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, ვახტანგ ლეჟავა, ეკონომისტი, თავისუფალი უნივერსიტეტის კანცლერი და ლევან კალანდაძე, ეკონომისტი. დიდი მადლობა ბატონებო თეორემაში სტუმრობისთვის. პირველი რაც მინდა ინვესტიციების შემცირებაზე გკითხოთ, 99 მილიონი შემოვიდა ენერგეტიკაში წელს. მაშინ როდესაც 250 მილიონი იყო შარჩან, სადღაც 200 მილიონამდე იყო იმის წინ, 800 მილიონზე ცოტა ნაკლები 2012-ში, 2011-ში იყო 200 მილიონამდე. რას უკავშირებთ ბატონ ლევან ინვესტიციების შემცირებას ამ დარგში? მით უმეტეს რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი დარგი იყო ინვესტიციებისთვის გამომდინარე იქიდან რომ თქვა რაღაცა წყალუხვი მდინარეები, ჰიდროენერგეტიკისთვის რაღაცა მიმზიდველი გარემო და ასე შემდეგ. აბსოლუტურად გეთახმებით 99 მილიონი 2014 წლის მონაცემებით არც თუ სახარბიელო მაჩვენებელია, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ასე ვთქვათ დაბალი მაჩვენებელიც კი. მე დაზუსტებას გავაკეთებდი, დღესაც კი ენერგეტიკა წარმოადგენს და განსაკუთრებით ჰიდროენერგეტიკა ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ და საინტერესო სფეროს და ეს არის იმ შესაძლებლობის და იმ პოტენციალის მატარებელი, რომლის სწორად გამოყენების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ძალიან მნიშვნელოვანი ბენეფიტები მივიღოთ. ისევ და ისევ ის პრობლემა, რა პრობლემაზეც ძალიან ხშირად ვსაუბრობდით, ძალიან ბევრი პროექტი დაწყებული ამ სფეროში შეჩერებულია და ეს ყველაფერი მაინც უკავშირდება ალბათ გადაწყვეტილების დროულად მიღების პრობლემას, პასუხისგებლობის საკუთარ თავზე აღების პრობლემას და გარკვეულ საკითხებს, რომელიც უკავშირდება თავად ხელისუფლების შტოებს შორის არაკოორდინირებულ მუშაობას. მე შეგახსენებ პრემიერის გამოსვლას შარშან შემოდგომაზე, მან ამ თვალსაზრისით სწორედ შენიშვნაც კი მისცა ხელისუფლებას, თუმცა ეს არ გამოსწორდა და დღემდე გარკვეული პრობლემის სახით რჩება. მაგალითად ორი მსხვილი ასე ვთქვათ ჰესი, რომელზეც ვსაუბრობდით ძალიან ხშირად, დღემდე არ არის ეს პროექტები დაწყებული. მხედველობაში მაქვს ერთი ხუდონის პროექტი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალის სრულფასოვნად რეალიზაციის, ენერგოუსაფრთხოების თვალსაზრისით, ენერგოდამოუკიდებლობის ხარისხის შემცირების თვალსაზრისით და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მსხვილი ენერგეტიკული პროექტი დაკავშირებული ნენსკრასთან, რომელიც თითქოს მიმდინარეობს, თითქოს დაწყებულია, მაგრამ ტემპები ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც პრაქტიკულად კრიტიკას ვერ უძლებს. აქედან გამომდინარე იმის ფონზე, რომ შარშანდელთან შედარებით 35% არის გაზდილი ზოგადად პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, თუ 2013-ში იყო 940 მილიონი და წელს 2014 წლის მონაცემებით ჩვენ გვაქვს 2014-ში გვაქვს 1,272 მილიონი, ამ ფონზე ენერგეტიკაში შემცირება ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პოტენციალის მატარებელი და მოდით ასე ვთქვათ, სტრატეგიულად ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო
საინტერესო სფერო უნდა გახდეს. Როგორც უცხოური ინვესტორებისთვის, ასევე თავად ქვეყნის საინვესტიციო პოლიტიკის რეალიზაციის ერთ-ერთი მთავარი ხერხემალი და მთავარი ხაზი უნდა იყოს. Მე ვთვლი რომ ჩვენ უბრალოდ გვაკლია აქტიობა, გვა გარკვეული შეცდომები საინვესტიციო პროექტების როგორც დაგეგმის, ისე ხელშეწყობის და მთავრობის მხრიდან გარკვეული ასე ვთქვათ წახალისების კუთხით დაშვებული და ამ თვალსაზრისით ენერგეტიკული მიმართულებით მიღებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების საკმაოდ დაბალი. ხო, ერთი რამ გამომრჩა წინა ბლოკშიც და ახლაც, რა საკურველია ჩვენ ხელისუფლებას შევთავაზეთ მოსვლა, რა საკურველია ჩვენს ინტერესებშია რომ ხელისუფლებისგან მოვისმინოთ პასუხები იმ კითხვებზე, რასაც მე ვთქვათ ამ საკითხში გაცნობიერებულ პირებს და ამ თემის სპეციალისტებს უსვამ, მაგრამ სამწუხაროდ მათ არ მოისურვეს ტრადიციულად ტაბულასთან საუბარი. ბატონ მურმანთან მინდა გადავიდე შემდეგი შეკითხვით. ენერგეტიკა არ არის ვთქვათ ისეთი დარგი, როგორიც მაგალითად ვთქვათ ნებისმიერი სხვა, თუნდაც მანქანების რეექსპორტი. ენერგეტიკა არის დარგი, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ქვეყნის უსაფრთხოებასთან. ენერგოდამოუკიდებლობა არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისა, რომ ჩვენ რეალურად დამოუკიდებელი ვიყოთ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისგან, მითუმეტეს თუ გავითვალისწინებთ რა ხდება ამ მიმართულებით ევროპაში და როგორ ბოჭავს მათი დამოუკიდებლობა რუსეთზე, ენერგოდამოუკიდებლობა რუსეთზე ევროპულ ქვეყნებს და ევროპულ მთავრობებს, ვთქვათ, რუსეთისთვის ხშირად საკადრისი პასუხის გაცემისას. ბატონ მურმან, რა შედეგი თუ არ გამოსწორდა ამ კუთხით ვითარება, რა შედეგი შეიძლება დასრულდეს ეს საქართველოსთვის, იმიტომ რომ თუ ეკონომიკა იზრდება, აქსიომაა რომ ელექტროენერგიის მოხმარებაც იზრდება, ხო? ეკონომიკა არ გაიზრდება, ისე რომ რა თქმა უნდა, არა, ენერგეტიკული მოხმარება იზრდება და საკმაოდაც იზრდება ბოლო წლების განმავლობაში. მე მინდა მაინც წინა შეკითხვას დაუკავშირო. ეცეთ რა არის, როდესაც ენერგეტიკაზე მსჯელობთ ხოლმე, ალბათ ერთი რამ უნდა გავითვალისწინო, ენერგეტიკა არის გრძელვადიანი, ძალიან გრძელვადიანი დარგი. აი პროექტის დაგეგმვიდან მის განხორციელებამდე, თქვათ, კიდე ეს ხუდონი იყოს, თუნდაც თბოსადგურის პროექტი, რომელიც უფრო ჩქარა შენდება და ასე შემდეგ, გადის წლები. 5 წელი შეიძლება გავიდეს, დიდ ჰიდროსადგურზე 10 წელი შეიძლება გავიდეს და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მას ჭირდება მუდმივი თვალის მუშაობა, განვითარება, ინვესტირება და მშენებლობა და ასე შემდეგ. და როდესაც ასეთ გრძელვადიან გადაწყვეტილებებზე მიდის, თქვა, საზღვარგარეთელი ინვესტორი, რომელიც უნდა წავიდეს, მას ესაჭიროება კარგი რწმენა იმისა, რომ ქვეყანაში არსებობს გრძელვადიანი სტრატეგია, ქვეყანაში არსებობს გამჭვირვალე საკანონმდებლო გარემო, რომ ქვეყანაში მუშაობს ეკონომიკური პრინციპები რეგულირების, ტარიფი, რომელიც მას ექნება, ან ბაზარი მუშაობს კონკურენტული, რომელიც გრძელვადიანი აღმშენებლობის შედეგი უნდა იყოს. ამიტომ ენერგეტიკაზე როდესაც ვჯერობთ ხოლმე, საერთოდ აი ეს გამოგრჩება ხოლმე ჩვენ ცოტა მიმდინარე პრობლემებთან გვაქვს ხოლმე უფრო აქცენტი და ამიტომ კარგი იქნება ხოლმე აი ესეც გავითვალისწინოთ. ამიტომ ის მდგომარეობა, რაც დღეს არის, არის არა მარტო წლევანდელი ან შარშანდელი ან ბოლო 3 წლის, შეიძლება ეს 5-10 წლის შედეგი იყოს იმას, რასაც ხედავთ და დაგეგმოთ, ესევე უნდა განხორციელდეს გრძელვადიანი. ამიტომ საჭირო არის სტრატეგიის ქონა, საჭირო არის გრძელვადიანი ხედვების ქონა და გარემოს ქონა, რომელიც შეუწყობს ხელს ამ ინვესტიციებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ეს მაგალითად ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ მთავარი განსახორციელებელი ენერგეტიკაში, სწორედ არის აი ამ გარემოს შექმნა. და როდესაც ასეთი გარემო შეიქმნება, მაშინ ის ბუნებრივად და უფრო ადვილად გადაწყვეტავს ბერანგ პრობლემას. გასგულისხმობთ ამ გარემოში, კონკურენტულ გარემოში. მე ვთქვით, იგივე ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა ტარიფების განახევრების დროშით. ამ შემთხვევაში ეგ ძალიან სამწუხარო პრეცედენტია და საერთოდ პოლიტიკის ჩარევა და პოლიტიკის ინსტრუმენტად ენერგეტიკის გამოყენება როგორც წესი ვნებს ქვეყანას.
დაბალი ტარიფები არის, მე ვთქვა ეხა ბოლოხანებში მიწევს ხშირად მუშაობა შუა აზიის ქვეყნებში, არის ყველაზე დაბალი ტარიფები ყირგიზეთში, ტაჯიკეთში, ასე შემდეგ და ეს არ არის ის მოდელი, რომელიც ჩვენ უნდა გვინდოდეს მაგალითად. Მაღალი ტარიფები არის ევროპის ქვეყნებში და ძალიან მაღალი ტარიფები. Da sagt du Tarifebze, rodesas laparaki, ais tarifi ki ar unda igos magali an dabali, is unda igos stori, da khalkhi unda igos mdidari absolutorat getanxvebit. Anu modeli unda igos eseti, modi igos tarifi magali, mara khalkhi upro mdidari, imistvis rom am tarifis, anu tarifi magali ki ar igos stori tarifi igos. Gamartlebuli tarifi igos. Ekonomikurat gamartlebuli, romalis investirebas da შეუწყობს ხელს როგორც ინვესტირებას, ასე შემდეგ სისტემის შენარჩუნებას და განვითარებას და აი შემდგომ ინვესტირებას, ოღონდ ეს უნდა ეკონომიკამ და ხალხმა უნდა შეძლოს ამის გადახდა. აი ეს აქეთ უნდა წავიდეთ. კი ბატონო, აი შემცირებული ინვესტიციების ფონზე, რომელიც ძირითადად ჰიდრო უმეტესწილად ჰიდროენერგეტიკის სფეროში ხორციელდებოდა ხოლმე, განსაკუთრებით ეს საგანგაშოთ გაისმა, თქვა განსაკუთრებით საგანგაშოთ გაისმა, თქვა ის ფაქტი, რომ დღის წესრიგში დადგა გაზის ტარიფის გაზრდის საკითხი. გაზის ტარიფის გაზრდის საკითხი, იმიტომ რომ გაზი მოგვეწოდება გრძელვადიანი, გაზის მოწოდება განსაზღვრულია გრძელვადიანი კონტრაქტებით, ფასიც არის განსაზღვრული გრძელვადიანი კონტრაქტებით და არის განსაზღვრული დოლარში და როდესაც დოლარის კურსი ასე იცვლება, ბუნებრივია კომპანიებს უწევთ თაღუთარი ტარიფის გადახედვა. მართლაც 1 მარტიდან უნდა გაძვირებულიყო ტარიფი კომერციული პირებისთვის, რაც ეს ნიშნავს, რომ ბუნებრივია, როდესაც გაზის ტარიფი გიძვირდება, გიძვირდება ხარჯიც და ეს ალბათ აისახებოდა ყველა პროდუქტზე, რომლის დასამზადებლათაც გაზი არის საჭირო, ბუნებრივია აირია საჭირო. მაგრამ აი ამას წინათ, 2 დღის წინ თუ 3 დღის წინ ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ 1 მაისამდე გადაიწევს გაზის გაძვირება იურიდიული პირებისთვის და ამას დაფარავს სახელმწიფო. სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაიფარება. თუ გავითვალისწინებთ იმ ეკონომიკურ ვითარებას. სახელმწიფო ბიუჯეტი არა, ჩვენ დავფარავთ. ანუ გადასახადის გადამხდელი დაფარავს, შესავალში ესეც მქონდა ნათქვამი, რომ ჩვენ ჯიბიდან დაიფარება ის, რაც ჩვენ უნდა გადაგვეხადა შემდეგ გაძვირებულ პროდუქტში. ანუ ერთგვარი სახელმწიფოს თან არათანაბრად, იმიტომ რომ იმას გადაიხდიდა, ვინც მოიხმარდა და ამას გადაიხდის ის, ვინც შეიძლება არ მოიხმაროს. კი ბატონო, და რამ უსამართლოა ბევრი. რამდენად იმის გათვალისწინებით, რა პრობლემების წინაშეც დგას დღეს საქართველოს ეკონომიკა და იგივე ბიუჯეტი, ხდება სეკვესტრი, რომელსაც არ არქმევენ სეკვესტს, თუმცა არ ვიცით რა რაოდენობით მოხდება ეს სეკვესტრი, რა შეკვეცენ ჯერ კიდევ გუშინ თუ დღეს ბატონმა ხადურმა თქვა, რომ აი ეს როდესღაც წარადგენს მომავალში თქვა განახლებულ ბიუჯეტს და რა ხარჯები შეიკვეცება. რამდენად გაუძლებს საქართველოს ეკონომიკა სუბსიდირებას, იმიტომ რომ საგულისხმოს არის 2 თვე გასაგებია, კარგი დაუშვათ, თქვა შეძლეს, მაგრამ ეს არ შეეხება მხოლოდ, შესაძლებელია განიხილონ გაგრძელებაც ამ სუბსიდირების. რამდენად გაუძლებს საქართველოს ეკონომიკა სუბსიდირებას გაზის ტარიფის? საუბარი არის 20%-ზე. მოდი შევხედოთ რა მდგომარეობაში ვართ ეხლა. ეხლა ვართ იმ მდგომარეობაში, როდესაც დედაქალაქში ეს არ იგრძნობა, მაგრამ რეგიონების ეგრეთ წოდებული მარაოსებრი გამორთვები ხდება. დაუბრუნდით იმ პერიოდს, როდესაც საჭირო ხდება, ასე ვთქვათ, რეგიონების ამორთვა. იმისათვის, რომ ეს ენერგობალანსი, ასე ვთქვათ, შენარჩუნდეს. პრობლემა ყველაფერთან ერთად არა მარტო გაზის ტარიფში, არამედ ელექტროენერგიის ტარიფშიც არის. იმიტომ რომ ჩვენ ელექტროენერგიის ნაწილი, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში წლის განმავლობაში კი ბალანსდება, მაგრამ შემოდის იმპორტით. იმპორტით ასევე ელექტროენერგია არის დაფიქსირებული დოლარში. ხო, ამიტომ ლარის დევალვაცია ენერგო კომპანიებს, ელექტრომომარაგების ნაწილშიც აყენებს ესეთ ძიმე ვითარებაში, ხო? ამდენად სისტემაში, სექტორში არის შექმნილი კრიზისი. სერიოზული კრიზისი არის შექმნილი, ეს არ შეეხება მარტო გაზმომარაგების ტარიფებს. ამას, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყო იმ უპასუხისგებლო და პოპულისტურმა პოლიტიკამ, რომელიც ტარდებოდა ქართული ოცნების მთავრობის მიერ, ასე ვთქვათ, ტარიფების მიმართ, მათ შორის ის ნაწილი შეამცირეს ტარიფების, რომელიც იყო ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ბუფერი, რაც
საშუალებას იძლეოდა თქვა იგივე სავალუტო კურსის მერყეობის ან სხვა ეკონომიკური გარემოების შემთხვევაში ასე თქვა კომპანიებს ქონოდათ რაღაცა ლუფტი იმისათვის რომ მორგებოდნენ სიტუაციას ეს ლუფტი კომპანიებს არ აქვს ისინი არიან ასე თქვა უკვე მიბჯენილი იყვნენ უკვე მიბჯენილი ზღვარზე და ახლა გამოდის რომ კომპანიები დიდწილად იმუშავებენ წაგებაზე ხო აქიდან გამომდინარე საჭიროება ხდება ან ტარიფების აწევის რისი პოლიტიკური ასე ვთქვათ ვაშკაცობა ქართული ოცნების ეკონომიკურ თავრობას არ აქვს როგორც ჩანს იმიტომ რომ ახლა რამნიშვნელობა აქვს ახლა საბოლოო ჯამში ხო ახლა მარტში აწევ ტარიფებს თუ მაისში აწევ ტარიფებს თუ ახლა ვერ აწევ მე მგონია რომ მაისშიც ვერ აწევე. ეს შეიძლება იმას უკავშირდება, რომ 21 მარტს ნაკლები ხალხი მივიდეს აქციაზე და ნუ 21 მარტს არ მივა, 21 ივნისს მივა, ხო? რა, ეს ანუ როგორც კი ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, როგორც კი მათ ეს თამაში წამოიწეს, რომ ენერგო ტარიფები არის პოლიტიკური რიტორიკის ნაწილი და პოპულიზმის ნაწილი, ხო? და ამას ჩართეს მე გარემოსდაცვითი ასპექტებით სპეკულირება, ხო? ხო, ასე ვთქვათ, ეს გახდა პოლიტიკური რიტორიკის დღისწესრიგი და საბოლოო ჯამში ის რაც რაღაც მომენტში შეიძლება მოკლევადიანად ელექტორალურად მომგებიანი იყო, გახდა ელექტორალურად წამგებიანი, ხო? ამიტომ არ მგონია რომ რაღაცა მაისში ეს პრობლემა მოიხსნას, ხო? და ფაქტიურად დგება საფრთხის ქვეშ, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ არის მათი პოლიტიკური დღისწესრიგი და მათი პოლიტიკური ბჭალებში კარიერა და მეორეს მხრივ საქართველოს თავრობის ბიუჯეტი და ქართული ეკონომიკა და როგორც ხედავთ, არჩევანი კეთდება პოლიტიკური კეთილდღეობის სკამების შენარჩუნების სასიკეთოდ, თან მოკლევადიანი და არა იმ ზოგჯერ რთული, მაგრამ პატიოსანი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიმართ, უდესაც ასე ვთქვათ, უნდა მოხდეს ტარიფის გაზრდა, ხო? და ეს სუბსიდირება კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, არის ყველაზე უსამართლო, იმიტომ რომ არავინ არ დააფინანსებს ამ დეფიციტს. ისევ ჩვენ უნდა დავაფინანსოთ, მაგრამ დაფინანსების მეთოდს გვთავაზობენ ესეც, რომ ასე ვთქვათ, რომ მოიხმარის კი არ უნდა გადაიხადო. Ну, შეიძლება არც მოიხმარო და შენი გადასახდელი, შენი გადასახდელი. Ანუ ამ შემთხვევაში კომერციული სუბიექტებისას იხდის, როგორც ვთქვათ, ფიზიკური პირი, ისე კომერციული პირი, იმიტომ რომ ყველა ერთად დაკუმულირებული გადასახადებიდან მოხმარება არ ხდება. ენერგო რესურსების და ჩვენ ეს მაინც უნდა გადავიხადოთ. თუმცა მხოლოდ კომერციული პირები არის არალებდნენ რასაკვირველია ტარიფის გაზრდის კი ბატონო. ამ თემას ძალიან დიდი ეს თემა პრაქტიკულად ორი ნაწილისგან შედგება. ერთი თვითონ პრობლემის არსი და მეორე რაღაც გამოსავალზე შეიძლება საუბარი. თავისთავად არის არასწორი დაშვება და რაღაც არასწორად ინტერპრეტირება პირველი იმისა, რომ ტარიფი არიზდება. ტარიფი იზდება მათ შორის კომერციულ ნაწილში უბრალოდ დაფინანსებს ბიუჯეტი. მეორე არის მცდარი დაშვება იმისა, რომ ორი თვის შემდეგაც ჩვენ შევძლებთ ამის ასე ვთქვათ სუბსიდირებას. მოდით საერთოდ სუბსიდირებაზე რომ ვთქვათ, სადაც იწყება სუბსიდირება, იქ მთავრდება ეკონომიკა და იწყება პოლიტიკა. და მე მგონია რომ ჩვენ და არაეფექტუ ენერგო არაეფექტურობა პლუს კიდე ამასთან ერთად. ხო, ეს სხვა საკითხია. და მე მგონია რომ როგორც კი პოლიტიკა შედის სატარიფო ნაწილში, ტარიფების პოლიტიკაში ჩვენ აქ უკვე უშვებთ შეცდომას. მეორე მცდარი დაშვება იმისა, რომ ამას დიდხანს გავაგრძელებთ. ჩვენ ვერ გავაგრძელებთ დიდხანს, თუ გავითვალისწინებთ რომ ბიუჯეტში არის გარკვეული პრობლემები, 5%-იანი ასე ვთქვათ ტარგეტი ეკონომიკური ზრდისა მოგვიწევს 2%-ამდე დაწევა შესაბამისად. ეგეც რისკის ქვეშ არის, ჩვენ მოგვიწევს კამრების შემოჭერის პოლიტიკის განხორციელება და კამრების შემოჭერის პოლიტიკის პირობებში გრძელვადიანი სუბსიდირების ელემენტის არა 1-2 მილიონიანი საბოლოო ჯამში ეს გამოდის. თუ ამ მასშტაბით გაგრძელდა დაახლოებით 90 მილიონი წელიწადში, საეჭვო ამის აწევა. მესამე მცდარი შეხედულება იმისა, რომ თუ კომერციულ ოპერატორებს გაეზდება ტარიფი, ამით არიზარალებენ მოქალაქეები, რა თქმა უნდა, იზარალებენ, იმიტომ რომ კომერციული ორგანიზაციების, ეგრეთ წოდებული იურიდიული პირებისთვის, გაზის ტარიფი აისახება თვითღირებულებაში, როგორც მომსახურების, ისე პროდუქციის. შესაბამისად, ამ პროდუქციის და მომსახურების შემძენები ვართ ჩვენ, ანუ ჩვენს გვიძვირდება.
მე მაინც გონია. მანდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი არის თბოსადგურებსაც, თუ ელექტროსადგურებსაც უძირდება და ბუნებრივია, ელექტრო გამომუშავებული ელექტრო. მე ამიტომ უფრო მგონია რომ უფრო ლიბერალური მიდგომები და თავისუფალი ფასარმოქმნის პრინციპის დანერგვა უფრო სწორია ეკონომიკური გრძელვადიანი ეკონომიკური შედეგის თვალსაზრისით და კიდევ ერთი საფრთხე რომელიც საც მე სუბსიდირებაში ვხედავ. ბატონო მურმანმა სავსებით სწორად აღნიშნა ბიზნესისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი გრძელვადიან პერსპექტივაში სტაბილური და უსაფრთხო ბიზნეს გარემო. თქვენ წარმოიდგინეთ პოტენციური ინვესტორი, რომელიც აპირებს საქართველოს მაგალითად ჰიდროენერგეტიკაში ინვესტიციის განხორციელებას და მან იცის, რომ ორი თვის განმავლობაში სუბსიდირებულია ტარიფი. არ აქვს მნიშვნელობა ეს მხოლოდ გაზი იქნება, ელექტროენერგია თუ ასე შემდეგ, ზოგადად ენერგეტიკაში. არ იცის რა იქნება ორი თვის შემდეგ. გაგრძელდება თუ არა სუბსიდირების პრინციპი. ჩაერევა თუ არა ტარიფში სახელმწიფო. ამიტომ მე მაინც მგონია რომ რამდენადაც არაპოპულარული არ უნდა იყოს ჩემი მხრიდან ამის გაკეთება, აქ ორი საკითხია გადასაწყვეტი. ერთი, პოლიტიკა მოვაშოროთ საერთოდ ტარიფს და ტარიფი გავხადოთ მეტნაკლებად ადეკვატური იმ რეალობისა, რა რეალობას დღეს გვაქვს. და თუ ადამიანების დახმარება გვსურს, ალბათ ჯობია ტარგეტირებულად კონკრეტულ გაჭირვებას. და კიდევ ერთი საკითხი, ხო, ძალიან ხშირად ამ ბოლო 3-4 დღის განმავლობაში ძალიან ხშირად ისმის კითხვა, რა აბა რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, რითი შეიძლება ტარიფის გაზრდას ეშველოს. ძალიან მარტივი პასუხია: გავამყაროთ ლარი. ლარის გამყარება პირდაპირ კავშირშია ამ შემთხვევაში გაზის ტარიფთან, იმიტომ რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ, გრძელვადიან კონტრაქტში ფასი დაფიქსირებულია დოლარში. შესაბამისად, ლარის დევალვაციამ გამოიწვია ტარიფის გაძვირების აუცილებლობის საკითხის დაყენება და არა თავად გაზი გაძვირდა. გაზი ხო არ გაძვირებულა, გაზ იგივე ფასი აქვს, უბრალოდ ეს ფასი არის ფიქსირებული დოლარში. ასე რომ მე საკმაოდ შეღავათიანი მე როგორც ეკონომიკის გაჯანსაღება, სწორი ანტიკრიზისული ღონის ზებების განხორციელება, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რომელმაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეიძლება მოქცეს ჯერ ლარის ვარდნის შეჩერება და შემდგომ გამყარების პროცესის დაწყება, არის, მოდით ასე ვთქვათ, წამალი გაძვირებული ტარიფისა. კომუნალობის კუთხით. კი ბატონო, დამატება გიქცევა. პატარა შენიშნავს ბატონო, ბატონს ნათქვამს დავამატებ, რომ გარდა აი ყველა უარყოფითი შედეგისა, ტარიფის სუბსიდირება იწევს ზედმეტ ხარჯვას იმ რესურსისა, რომელიც ჩვენ ზვირად გვიღირს, ჩვენ იაფად გვაძლევენ, სინამდვილეში ჩვენ მაინც ვიხდით მისგერებულს, მაგრამ ამას ვერ ხედავ და ამიტომ მეც ხარჯავთ. და ეს ისე ურტყამს ეკონომიკას უკან. ამიტომ მე ძალიან მოხარული ვარ დღეს, რომ აი ამ თემაზე ესეთი ლაპარაკი წავიდა და მოდით იქნებ რაღაცნაირად მოხდეს ისე, რომ საქართველოში საერთოდ დავივიწყოთ ეს თემები, რომ სუბსიდირება არის საჭირო ენერგეტიკის პოლიტიკაში გამოყენება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს მის განვითარების საშუალებას მიცემს. კი ბატონო, ერთი თქვენ ეგება კონდეთ ინფორმაცია, მე აღარ მქონია ბოლოს კომუნიკაცია, ვერ შევძელი ყოველ შემთხვევაში ინფორმაციის მოპოვება. ერთ შეხვედრაზე ვკითხე ბატონ მინისტრს და პასუხის მივიღე, ოღონდ დახურული შეხვედრა იყო ამაზე. მე ვიცი და გამიგია სხვა წყაროებიდანაც, რომ საუბარი იყო იმაზე, რომ ხუდონჰესი, რომელიც აი ესეთი რაღაცა უკმაყოფილებას იწვევს გარკვეულ წრეებში, მაგრამ მეორე მხრივ ვინც იცნობს ენერგეტიკის სფეროს და იცის საქართველოს საჭიროებების შესახებ და ვთქვათ მომავალში იყურება, ხვდება რომ ეროვნული უსაფრთხოებისთვის არის აუცილებელი ვთქვათ გარკვეული ასეთი პროექტების განხორციელება, მაგრამ მე ასეთი რამ გავიგე, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩეხური მხარე ის კომპანია, რომელიც არის ინვესტორი, ვერ წარმოადგენს რაღაცა საბანკო გარანტიებს თუ რაღაც ვერ და შეიძლება სახელმწიფომ იკისროსო ხუდონჰესის აშენებაო. და თუ მაქვს ინფორმაცია. გაჟღერდა ეს ინფორმაცია, რომ შესაძლებლობების შესახებ მინისტრმა გააჟღერა, თუმცა ამის შესახებ, რომ სახელმწიფომ შეიძლება ამაზე, ასე ვთქვათ, შენებლობაში მონაწილეობა მიიღოს, თუმცა ამაზე მალევე დამთავრდა საუბარი, იმიტომ რომ ძალიან არარაციონალური იყო. მთელი ეს პერიოდი ინვესტორთან აქტიური მუშაობა მიდიოდა,
ორი ძირითადი მიმართულებით. ერთი ის, რომ ინვესტორი, რომელიც იყო ქართული კომპანიის დამფუძნებელი, იყო ოფშორში რეგისტრირებული და გარკვეული ინფორმაციის გასაჯაროვებას ითხოვდა სახელმწიფო, ეს ინფორმაცია გასაჯაროვდა, ამ თვალსაზრისით სახელმწიფოს პრობლემა აღარ აქვს. Და მეორე საკითხი იყო, თქვენ გახსოვთ ალბათ პიკში გარკვეული კილოვატ-საათ ელექტროენერგიის შესყიდვის ვალდებულება ჰქონდა სახელმწიფოს აღებული. Ეს პრაქტიკულად შეიცვალა. დღევანდელი მდგომარეობით სავარაუდოდ ხუდონი რო აშენდება მთელ ელექტროენერგიას, მთელ გამომუშავებულ ელექტროენერგიას შეისყიდის სახელმწიფო, ამაზეც შეთანხმება შედგა და ერთადერთი საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ გარკვეული, მოდით ასე ვთქვათ, ვაჭრობის საგანი იყო, იმიტომ რომ მაინც ბიზნესია, ეხებოდა ამ სრულად შესყიდული ენერგიის ტარიფს. მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, საბოლოო შეთანხმება უკვე შედგა სახელმწიფოსა და ინვესტორ შორის, დარჩენილია მხოლოდ ტექნიკური ნაწილი მემორანდუმის განახლებისა და სრულიად შესაძლებელია წელსაც მოესროს თავად უშუალოდ სამშენებლო სამუშაოების დაწყება. ანუ ასე ვთქვათ, ყველა ის დავა, რა დავაც არსებობდა, პირობითად დავა ვთქვა, დავა ან გაუგებრობა სახელმწიფოსა და ინვესტორ შორის ამ ეტაპზე აღმოფხვრილი, ამოწურულია. და რაც შეეხება პროტესტს, ვთქვათ, იქ მოსახლეობას, ამ ემინენტ დომეინის პრობლემას, ვთქვათ, მათ სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ენერგეტიკის სამინისტროს მაღალჩინოსნების განცხადებას თუ დავეყრდნობით და ვირწმუნებთ, ისინი იწყებენ კომუნიკაციას საზოგადოებასთან და ეს პრობლემას არ წარმოადგენს. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, რაც ვთქვათ, მინდოდა ბატონს შევეკითხები ამას. ისმის ხომ ხშირად, რომ აი ამ თანაინვესტირების ფონდს, სადაც ვიცოდით, რომ დღესღაც რაღაცა 6 მილიარდი იყო აკუმულირებული, თუ აკუმულირებული არა, აკუმულირების დაპირება რო იყო. კი, მას აქვს გარკვეული ინტერესები ენერგეტიკის მიმართულებით და აპირებს გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. ხომ არ ხსენიათ რამე ამის შესახებ, იმიტომ რომ ვთქვათ, ეს დარგი, ერთი მხრივ, სარფიანი დარგია, მომგებიანი დარგია და თანაინვესტირების ფონდი უკავშირდება ქვეყნის დე-ფაქტო მმართველს, ანუ ამ შემთხვევაში რაღაც არ არის გასაკვირი, რომ ძალიან ცოტა გვაქვს ინვესტიციები ენერგეტიკაში ხა. აქამდე რაც იყო, მე ვფიქრობ, რომ არის იყო ინერცია, რომელიც მოდიოდა კომპანიის მოდიოდა წინაწლებიდან, ეხლა ინვესტორები რო უყურებენ, რომ ეს ტარიფები შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სპეკულაციის და ვაჭრობის საგანი, ეხლა ძალიან ძნელია, რომ ეხლა რაღაც რამოდენიმე ათწლიანი რაღაც განაცხადი გააკეთო ქვეყანაზე, სადაც შეიძლება ეს რაღაც ხელისუფლების ყოველი ცვლილება იყოს დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ენერგეტიკის ტარიფების თაობაზე, ასე ვთქვათ, გაზი ხუთ-თეთრად წყალი უფასოდ თუ რა იყო, ხო, დივიდენდების გაცემაზე, ხო? იგივე ის შეიძლება არსებითი არ იყო, ხო, ისე ვამბობ, მოცულობაში ხა ტარიფების შემცირება, ხო, მაგრამ ძალიან ცუდი სიგნალი იყო ინვესტორებისთვის. იმ მომენტში ალბათ გაუძლეს, მაგრამ ყველა შემდეგი ინვესტორი იმაზე ფიქრობს, რომ მე რომ მოხვდი ასეთ მდგომარეობაში, ხა მე რა ვქნა. ამ ფონზე კიდე, ასე ვთქვათ, საინვესტიციო ფონდის განაცხადი, რომელიც ყველა მიცის, რომ ქვეყნის მართველის მართვის ქვეშ არის, რომ ის არის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი დაინტერესებული პირი ენერგეტიკაში, ნიშნავს, რომ ყველა ინვესტორი იკითხავს, ანუ ჩემი ადგილი იქ არის თუ არა. ხო? ეხლა რაც არ უნდა ეფემერული იყოს ის მილიარდები, რომელიც იმ ფონდში არის დასახელებული, ხო? და ეხლა ჩვენ არ გვინახავს არავითარი ესეთი მნიშვნელოვანი თანხა, რომელიც იქ აკუმულირდა, ხო? იყო რაღაც ასე ვთქვათ განაცხადები, ხო? ერთი მხრივ პრობლემა არის, რომ ასე ვთქვათ, იქ არაფერი არ არის რეალურად, მაგრამ მეორე პრობლემა არის, რომ ნებისმიერი ინვესტორი ფიქრობს, რომ ეს ხო რაღაც მაინდამაინც ახლა გასაგები დემოკრატიის და ტრადიციების ქვეყანა არ არის და იქ ახლა ყველაზე მდიდარი კაცია, რომელსაც ყველაზე დიდი პოლიტიკური გავლენა აქვს და ის კაცი აპირებს ენერგეტიკაში ენერგეტიკის საკუთარ ბიზნესად ქცევას. ხო, ანუ ნუ საკუთარ თუ რაღაცნაირ თუნდაც კარგ ბიზნესად ქცევას ხა. პირველი კითხვა არის, რომ ჩემი ადგილი არის იქ თუ არა. კი, აი მე უნდა ჩავიდე და ვის უნდა დაველაპარაკო? ხო, ვის უნდა დაველაპარაკო? ენერგეტიკის მინისტრს უნდა დაველაპარაკო,
თან ინვესტორების ფონდის თავმჯდომარეს უნდა დაველაპარაკო, ვიღაცის მამიდაშვილს უნდა დაველაპარაკო, ბიძაშვილს უნდა დაველაპარაკო და უკვე ნუ გასაგებია, რომ ეს არ არის ცივილიზებული საინვესტიციო გარემო, თორე ეხლა 1 და 2 დიდი ჰიდროელექტროსადგური ეხლა რაღაც ტაჯიკეთში შეიძლება აშენდეს, ხო? არავითარ შეურაცხყოფას. ა, ხო. ხო. არა, ჰიდროელექტრორესურსები, ისა ენერგია ისა ჰიდროელექტროსურსების გამო არა, ანუ როგორც ასე ვთქვათ, პროექტი, ხო? არა, იქ ეხლა მე ინვესტორს ეტყვია, რომ ამას რო აშენებ, ერთი კაი სასტუმროც აგვიშენეო. ეს, ნუ აი რაღაც აი კატეგორიაში შეიძლება გადავიდეთ, რა? და მარტივად 11-ს ესე გვიყურებენ, ხო? ანუ გადავედით რაღაცა ცოტა სხვა კატეგორიაში, სადაც ვიღაცასთან უნდა ესეთი პოპულარული რუსული სიტყვა რო ვიხო, რომ გააიასნო. ანუ ჯერ უნდა გააიასნო და მერე უნდა დაიწყო ინვესტიცია. აი ჩვენ რაღაცა ნელ-ნელა გადავდივართ ესეთ საინვესტიციო გარემოში, სადაც ინვესტორი ჯერ უნდა ჩამოვიდეს და გააიასნოს. გააიასნოს აღარ ამთავრობასთან არ ამბობენ. ხო, არა, იქ ხა გასაგებია ხა რაღაც სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად არის ეს გაიასნება და აი ეს ატმოსფერო შეიქმნა სამწუხაროდ ამის გამო არის მათ შორის რო ინვესტიციები კი ბატონო, ბატონო მორმანდა ამათეთვის თქოს. პატარა ინტერპრეტაციას გავაკეთებდი, რაც ბატონ ბრძანა და გავაგრძელებდი მის ნათქვამს. თავისთავად ის კი არ არის პრობლემა, რომ თანაინვესტირების ფონდი ჩადებს ენერგეტიკაში თანხას. ეს მე ამას მივესალმები ძალიან, თუ კი სარფიანია და თუ ეს შეიძლება გაკეთდეს და რაღაც ინფრასტრუქტურა შემატოს ქვეყნესას, რა თქმა უნდა კარგია, იმიტომ რომ ეს თანაინვესტირების ფონდის ასევე მე მგონი ქართული ორგანიზაცია, აქ დაფუძნებული ხო ისიც მოგებას მიიღეს. არა, კაიმანის რაღაცა კონსულებზეა. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ ოპერირებს ხო, ისევე როგორც ხუბი და გადასახადებს გადაიხდის და ასე შემდეგ. პრობლემა იმაშია, როდესაც არ არის გამჭვირვალე გარემო და როდესაც არ არის გამჭვირვალე კანონმდებლობა, რომელიც არ იძლევა საშუალებას ფლობის გამოყენებისა რაღაცა სხვა მიზნებით. ჩვენ დიდი ხანია თავს ვიმშვიდებთ იმითი, რომ აი რუსეთის მოგახსენებათ რამდენიმე ენერგოკომპანია რუსეთის ფლობებში და ვამბობთ, რომ ეს არაფერი არ არის ცუდი, ეს იმიტომ რომ რუსულ, მაგრამ ეს არ იქნება ცუდი, როდესაც ჩვენ გაქვს მკაცრი კანონები, რომელსაც იცავ, როდესაც გაქვს სრულად გამჭვირვალე გარემო, როდესაც გადაწყვეტილებები მიიღება გამჭვირვალედ და გასაგებად. Ну, ухэшат просто, რა, გაქვს ისეთი კანონმდებლობა და საინვესტიციო გარემო, რომელიც მოგვეთხოვება მაგალითად ასოცირების შეთანხმების. Да, ай ეს თემა მინდა აუცილებლად ამაზე ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ ასოცირების შეთანხმებით გვევალება ევროპული ენერგეტიკული კანონმდებლობის შემოღება. სადაც არის სწორედ ეს პრინციპები, რომ უნდა იყოს კონკურენცია და ენერგილი, უნდა იყოს სადაც რეგულირება არის საჭირო ის გამჭვირვალე პრინციპებით უნდა ხდებოდეს. გადაწყვეტილები უნდა იყოს გამოუკიდებელი მარეგულირებელი ორგანო, რომელიც განკარგავს ენერგეტიკას. ენერგეტიკის სამინისტრო უნდა გამოსული იყოს ენერგეტიკის ფლობის, სამეურნეო საქმიანობის და ასე შემდეგ. აი ეს გასაგები და გამჭვირვალე გარემო შექმნა ამავე დროს არის ჩვენი უსაფრთხოების ბერკეტიც. იმის ბერკეტი, რომ აი ამ ფლობას ჩვენ ენერგეტიკის სექტორში ვერც ერთი მოთამაშე ვერ გამოიყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის და ქვეყნის საზიანოდ. აი სწორედ აი ეს მინდა აი ეს ხაზგასმით ითქვას, რომ ის რაც ჩვენ მოგეთხოვება ასოცირების შეთანხმებით, ეს არის ენერგეტიკულ გაერთიანებაში შესვლა და კანონმდებლობის გადმოღება ევროპოლის, ეს არის ქვეყნის უსაფრთხოების, არა მარტო ენერგეტიკული უსაფრთხოების, არამედ საერთოდ უსაფრთხოების საფუძველი. იმის საფუძველი, რომ შენ წინააღმდეგ ბერკეტები შემცირდება და ვერ გამოიყენება. ისე რომ თქვათ, ანუ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარეობს რამოდენიმე გამოწვევა, რომელიც ჩვენი ინვესტორებისთვის არსებობს, ისედაც, ხო? მათ შორის ვერტიკალური ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, აგზალო, რაც ჩვენ კომპანიებში, ენერგოკომპანიებში არის, ანუ ჩვენთან ინვესტორებს ისედაც აქვთ უკვე გამოწვევები. ამ გამოწვევებს უნდა უბრალოდ, ასე ვთქვათ, პასუხი რომ ისინი ეს დამშვიდდნენ რაღაცა გამჭვირვალე გარემოში მოქმედონ და გაიგონ, როგორ შეიძლება მომავალში მოხდეს ეს, ისა ქვია, რესტრუქტურიზაცია, რომ მათი ვერტიკალური ინტეგრაცია, ასე ვთქვათ, ვერტიკალური ინტეგრაცია, რომ შესაძაც, ასე ვთქვათ,
გენერაცია გადაცემა და ასე ვთქვათ მიწოდება, ასე ვთქვათ არ შეიძლება რომ ერთ კომპანიაში იყოს, ხო? ეს გამოწვევები ისედაც არის. ამას ახლა ემატება ეს გამოწვევები, რასაც ახლა საუბრობთ. წარმოიდგინეთ ახლა ინვესტორმა რა ანუ საური რაღაც რაღაცები ხდება, იმიტომ რომ აი ახლა მარტის დასაწყისში მაგალითად ფისტერა ენერჯის შეხვდა ღარიბაშვილი, რომ თანაინვესტირების ფონდმა და ფისტერა ენერჯიმ, რომელიც კიდევ რაღაც მსხვილი ენერგო კომპანიის შვილობილია, საქართველოში უნდა განახორციელონ ინვესტიციები. ეს შეხვედრა რო ხდება, ამის პარალელურად უცებ ვიგებთ, რომ ენერგოპრო და ჯარიმ და რაღაცა 60 მილიონი დოლარით და დავა ისეთ ვთქვათ მასშტაბებში გადავიდა, რომ ჩეხური პრესა წერდა ასოცირების ხელშეკრულებისას. რომელი ის კომპანიაა? ხან ნოღაიდელის რო იყო და ხან ბენდუქიძის, რატო წუხსის რა ქვია ჩეხეთის პარლამენტი? ეხო გავრცელებული ის ხო? ხო, ამაზე იყო ზუსტად შვედურ პრესაში, რესპექტაბულ პრესაში იწერებოდა, რომ შეიძლება ეს ყველაფერი გადაიდოს. საბედნიეროდ დაიწყო დღეს უკვე ეს ჩეხეთის პარლამენტმა რატიფიკაციის პროცესი. ამას დაემთხვა ისიც, რომ თქვათ, უცეფა ეს ენერგეტიკასთან დაკავშირებულ კომპანიებში, ნავთობ კომპანიებში, იგივე ნავთობ ტერმინალში ბათუმის დააყადაღეს რომელიღაც კერძო კომპანიის მოთხოვნით და მე ამ თემას ვამზადებ და უფრო ვრცლად წარმოვადგენ მე უკვე იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ჩახედულია, ამას უკავშირებენ თქვა ცალკე ვანო ჩხარტიშვილს და ბიძინა ივანიშვილს, იმ კომპანიას, რომელიც თქვა, რომლის მოთხოვნითაც დააყადაღებული იქნა ბათუმის ნავთობ ტერმინალი. აი რაღაცა ესეთი მოძრაობები ხდება ამ სფეროში და როგორ ფიქრობთ, ეს რაღაცა კონსპირაციას ვაგებ ახლა მე თუ მაქვს ლეგიტიმური საფუძველი ვივარაუდო რომ რაღაცნაირად ეს ყველაფერი შეიძლება ერთმანეთს უკავშირდებოდეს. იცი ძალიან რთულია ახლა ამ თემებზე საუბარი, იმიტომ რომ ინფორმაციები პრაქტიკულად არის დახურული. პრაქტიკულად ის პრობლემური кейსები, რაც თქვენ დაასახელეთ, ორივე მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდანაც და თავად კომპანიის მხრიდანაც პრაქტიკულად ამაზე ინფორმაციის გასაჯეროება არ ხდება. ეხა იგივე ეს ჩეხური, ასე ვთქვათ, კონფლიქტი, ქართულ-ჩეხური კონფლიქტი პირობითად, რომელიც ამბობდნენ, რომ ახლა აი მართალსა არ არის ჩეხური. ოფიციალური ინფორმაციის ეს არის ჩვეულებრივი საგადასახადო დავა 60 მილიონის დაკისრების თაობაზე, რომლის ნაწილიც ჩეხურმა კომპანიამ აღიარა და შესაბამისად ადარის გადაიხადოს, ნაწილი არ აღიარა. ეხლა რა ნაწილში მიდის დავა და რა ნაწილში ხდება პოლიტიზირება ჩეხეთის პარლამენტში პირობითად ამ თემის, მხოლოდ იმ ნაწილში რა ნაწილიც არის აღიარებული და რა ნაწილიც არ არის აღიარებული და რა ნაწილიც აღიარებულია, მაშინ იმას რა ეშველება, ხო? ანუ მე მაინც მგონია, რომ უფრო მეტი გამჭვირვალობა და უფრო მეტი კომუნიკაცია ძალიან სწორი იქნება საზოგადოებასთან ამ თვალსაზრისით. ჩვენ უბრალოდ ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია. მე ჩემი პირადი ინფორმაცია რაც არის, ეს არის ჩვეულებრივი საგადასახადო დავა და მე ვეჭობ, თუ ეს მართლა ჩვეულებრივი საგადასახადო დავა, ამან რამე გავლენა მოახდინოს ჩეხეთის პარლამენტის. ეჭვი მაქვს, რომ არაჩვეულებრივია. ანუ ამაზე ინფორმაცია არ მაქვს. მე ერთის დავამატებდი მხოლოდ წინა თემას. ბატონო მურმანმა ძალიან სწორად აღნიშნა, რომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი წვეების წინაშე გვარ ევროპის სტანდარტის ენერგეტიკაში სტანდარტის გადმოღების და უმთავრესი არის ენერგეტიკული პროდუქტებით თავისუფალი ვაჭრობის უზრუნველყოფა. აი ძალიან მარტივი, მაგალითად ავსტრიაში თქვენ როგორც ენერგეტიკის ენერგო მომხმარებელი, ელექტროენერგიის, გაზის მომხმარებელი, ძალიან მარტივად შედიხართ საიტზე, ენერგო ბაზრის საიტზე და ირჩევთ კონკრეტულ მომწოდებელს კონკრეტული ფასის მიხედვით. აი ამ პრინციპის დანერგოს მცდელობა არის დღეს საქართველოში, თუმცა ძალიან გაწელილია ელექტროენერგიაში მიმდინარეობს ამის დანერგვა, მაგრამ ეხა გაზზე როდის იქნება ეს, ასე ვთქვათ, ძალიან შორია, რაც შეეხება ინვესტიციებს და მათ შორის თანაინვესტირების ფონდს. რამდენიმე საკითხი. ჩემთვის მნიშვნელოვანია ინვესტიცია. წყაროს ამ შემთხვევაში ნაკლები მნიშვნელობა აქვს, ასე რომ თანაინვესტირების ფონდი, რომელიმე პროექტის თანამონაწილე თუ გახდება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მხოლოდ მივესალმები. მეორე საკითხი. გავითვალისწინოთ, რომ თანაინვესტირების ფონდი არ არის კლასიკური გაგებით საინვესტიციო კომპანია. ის მხოლოდ თანამონაწილეობს პროექტებში. და სხვა შორის წარმომავლობასთან დაკავშირებით, თანაინვესტირების ფონდი არის კლასიკური ქართული ორგანიზაცია, საქართველოში დარეგისტრირებული, მხოლოდ მისი მართველი კომპანია, ეგრეთ წოდებული
მენეჯმენტს ვინც ახორციელებს, ის არის დაფუძნებული. ყოველთვის ესე ახალმე ხო? ეგ ყოველთვის ასეა და ეს ამაში საშიში არაფერი ამბობს. იგივე ხუდონ ჰესთან დაკავშირებით, ხუდონ ჰესის მთავარი ინვესტორი სწორედ უცხოეთში იყო დაფუძნებული. ეს მანი მენეჯმენტის პრინციპი. კი, უბრალოდ როცა ბიძინა ივანიშვილის ქვეყნის დე-ფაქტო მმართველის სახელს უკავშირდება და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ინვესტიცია განახორციელოს. მათ შორის ბიძინა ივანიშვილმაც, მიხეილ სააკაშვილმაც, ყველა ვინც ინვესტიციას განახორციელებს. ანუ ბატონს არგუმენტი რომ როდესაც ქვეყნის დე-ფაქტო მმართველია ხდება ამ მნიშვნელოვან სექტორში ინვესტორი სხვა ინვესტორებისთვის ეს არ იქნება დამაბრკოლებელი? არა, მე მინიგონია თუ ბატონი ბიზნესი ივანიშვილი განახორციელებს ენერგეტიკაში ინვესტიციას, ჩემთვის პირადად მე რომ ინვესტორი ვიყო, ეს სტიმული იქნებოდა რომ მეც განვახორციელო და თანამონაწილეო პარტნიორიც ეგება გამხდარიყავი ბატონი. კი ბატონო, მაგრამ აი თქვენ თუ გარემო არის გამჭვირვალე, რა გამჭვირვალე გარემოზე არის საუბარი, როდესაც ჩრდილოვან მართვასთან გვაქვს ხომ საქმე? არა, მე ვლაპარაკობ ენერგეტიკის საკანონმდებლო გარემოზე და მისი პრინციპების დაცვაზე. და თუნდაც საკანონმდებლო გარემო რა ვიცით, როდესაც ვიცით რომ არსებობს ადამიანი, რომელიც ჩვენი დღევანდელი ენერგეტიკული კანონმდებლობა არის საშინელი და იძლევა ძალიან ბევრი ინტერპრეტაციის საშუალებას, ძალიან არ შეესაბამება არანაირ მსოფლიო კარგ სტანდარტს და ამიტომ ძალიან საშიშია. კი ბატონო, ბატონო, ჩვენ ნუ არ ვიცი, მე განსხვავებული მოსაზრება აქვს. 3 წლის წინ არ იყო საშიში, ასე ვთქვა. 3 წლის წინაც საშიში იყო. ხო, არა, დე-ფაქტოდ არ იყო საშიში. მე ორად არ ინვესტიციები ხორციელდებოდა ძალიან რიგიდი, ასე ვთქვა. პროექტები ჩვენთვის არის თორე ინვესტორები პროექტებისთვის და ასე შემდეგ. ხო, ეხლა რა შეეხება ენერგოპროს სიტუაციას, ეხლა ეს არ არის ჩვეულებრივი საგადასახადო დავა. ხო? ეს ჩემი თვალსაზრისით ახლა ძალიან მოვინდომოთ, რომ ეს რიგით მოვლენათ ჩავთვალოთ, ხო? ჯერ ერთი 60 მილიონი როცა გროვდება, ანუ ეს არ შეიძლება ერთ დღეში დაგროვდეს, ხო? ანუ რაღაცა პერიოდი იყო, რომლის განმავლობაშიც ეს გროვდებოდა, ხო? საკითხი შეეხება დანარკარგების თემას, ხო? ფაქტი არის, რომ საბაბი თუ მიზეზი, არ ვიცი, ამ საგადასახადო დავალებების არის, რომ დაბალი დანაკარგების პირობებში, ასე ვთქვათ, არ უთვლიან უფრო მაღალ დანაკარგებს წინა პერიოდში, ხო? ეხლა როდესაც ენერგოპრო შემოვიდა საქართველოში, ხა დანაკარგები ჯერ მარტო ტექნიკური პირობების გამო იყო არა სტანდარტული და ეს ყველა მიცოდა, მათ შორის ასე ვთქვათ, ეს პრივატიზების ხელშეკრულების ნაწილი იყო და ასე შემდეგ, ხო? ენერგოპრომ განახორციელა ინვესტიციები და მათ შორის ამის გამოც დანაკარგები შემცირდა და ავიდა თითქმის საერთაშორისო სტანდარტების დონეზე. ეხლა ეუბნებიან რომ ეხლა რო გაქვს დანაკარგებიო, აღარ მახსოვს ციფრი და არ მინდა დავასახელო, რომ შეცდომაში არ შევიყო, ანუ ამ დანაკარგებს მოგიყენებთ თქვენ წინა პერიოდზეო და ესე იგი სხვაობა ამათ შორის არის თქვენი, ასე ვთქვათ, დამალული გადასახადი და აქედან გამოდის 60 მილიონი. ან 60 მილიონის ნაწილი, რომელსაც არ აღიარებენ, ხო? ძალიან მარტივი საკითხია. რეალურად არავით არის საფუძველი არ არის, რომ ენერგოპრომ ან ჩეხეთის თავრობამ, რომელსაც მიცემული აქვს ენერგოპროსთვის, ასე ვთქვათ, კრედიტი, ჩეხეთის ექსიმბანკს აქვს მიცემული კრედიტი ენერგოპროსთვის პრივატიზებისთვის და ასე ვთქვათ, დაზღვეულია ჩეხეთის საინვესტიციო სადაზღვეო კომპანიის მიერ, არავით არის საფუძველი არ აქვს, რომ არ ჩათვალოს ეს როგორც არაჩვეულებრივი ბჭალებში საგადასახადო დავა. და შემდეგ ხა ერთი ნაბიჯია ეს პოლიტიკურ სიბრტყეში რამდენად აისახება მერე ჩეხეთ საქართველოს თუ ევროკავშირ საქართველოს. თუ შეიძლება რამაზე მოილაპარაკეს, რადგან დაიძრა პროცესი. Ну, როგორ არის, ესეცი, ჩვენ რამოდენიმეჯერ ვიყავით მაგ სიტუაციაში, ხო, იგივე წინა ბლოკს უყურებდით თქვენი გადაცემის, ხო? ხა მოვილაპარაკეთ, კარგია, მაგრამ ის ხინჯი ხო უკვე დარჩა. ანუ, რომ მოვილაპარაკეთ ეგ ასე ვთქვათ, კარგი, ამ შემთხვევაში ეს პრობლემა გადავწყვეტთ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ესეთი რამე მოხდა და ეს ხო ჩვენ მომავალ გადაწყვეტილებებზე იმოქმედებს, ხო? ეს ხო იმოქმედებს ევროკავშირის ასე ვთქვათ, არეალიდან სხვა ენერგოკომპანიების განწყობაზე საქართველოში გააკეთონ ინვესტიცია თუ არ გააკეთონ. კი, ეს რაღაც შემთხვევაში შეიძლება მოვაგვაროთ, ხო? ისევე რაღაც, არ ვიცი, წამოვიწყეთ რაღაც კანონის განხილვა დღეს ეკონომიკის მინისტრმა რო თქვა და მე გავაჩერეთ. კი, გავაჩერეთ, მაგრამ ის ზიანი ხო უკვე მიყენებული იქნა.
ეცეთ რა არის, მე მაინც ცოტა მოვერდებოდა ეგეთ ფორმულირებებს, იმიტომ რომ ჩვენი ალბათ მოქალაქეური პოზიცია უნდა იყოს, რომ ჩვენ მოვითხოვოთ ეს იყოს პროფესიულად გადაწყვეტილი გასაგებად კანონის ფარგლებში და იყოს ღია. აი ეს მთელი პროცესი. შეიძლება კიდევაც არის რაღაცა იმ დავაში, ან შეიძლება უბრალოდ შეცდომაც არის. შეიძლება ვიღაც ჩინოვნიკი ვარ, რომელსაც თქვა ფიქრობს, რომ ბიუჯეტია შესავსები, რაღაცა მიუღება იმდენად, ეს რაღაცა არა მარტო ჩვენთან ხდება. იმდენად კარგად ვიცნობ ჩინოვნიკებს, რომ ხო და ზუსტად ვიცი, რომ 60 იმისთვის, რომ ჩვენ არ ჩავდგეთ ბანანის სახელმწიფოს პოზიციაში, ეცეთ, რომ ჩვენ რაღაცა გვინდოდა ისეთი გავაკეთებინა ენერგოპროსთვის და აი არ გამოგვივიდა და ხელში ჩავარტყეს ეს რომ მოიხსნას, ამიტომ ის კარგად ვიცნობ, არ არის საჭირო რომ რომელიმე მხარეს დავდგეთ, მაგრამ ერთ რამეზე უნდა დავდგეთ, რომ უნდა მოვითხოვოთ, რომ ეს იყოს პროფესიულად ღიად და გასაგებად. გასაგებია მაგმოთხოვნის პირები. საკმაოდ კარგად ვიცნობ სახელმწიფო აპარატს და ჩინოვნიკებს, რომ ვიცოდე, რომ 60 მილიონის დარიცხვა კომპანიაზე არ ხდება პოლიტიკური თანამდებობის პირებთან შეთანხმების გარეშე. ეს არ არის რომ რიგითი ინსპექტორი წავიდა, შევიდა, აბრანახა, უი, ენერგოპრო ნეტა რა დაწესებულება, გამოწერა 60 მილიონი ლარიანი, ასე თქვა, ჯარიმა, დოლარი. ბოდიში, დოლარიანი ჯარიმა, მერე წავიდა სახში და საღამოს უყურა რაღაც სერიალს და დილას რომ მივიდა სამსახურში უთხრეს, რომ ეს რა გაიკეთებია. აი 60 მილიონი ლარი ახლა უცებ ინსტინქტი მქონდა, მე თქვა 60 მილიონი დოლარი უცებ ინსტინქტი მქონდა, მე თქვა რომ არის დაახლოებით 100 მილიონი ლარი და გაირკვა. ხო, ამიტომ მე ჩემი დაშვება გამომდინარეობს იქიდან, რომ 60 მილიონი დოლარის დარიცხვა არ ხდება პოლიტიკურ პირებთან შეთანხმების გარეშე. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ჩვენ ამოცანა მოდეთ იყოს, რომ გავარკვევთ ეს საქმე ბოლომდე. არა, გავარკვიოთ, ხო, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ გავარკვევთ, მაგრამ გავარკვევთ, ზიანი უკვე დამდგარი, ანუ მაგას არ არის დამდგარი, თუ კი ეს ისე დაირჩევა, რომ ყოველას თავის შეფასება მიეცემა. მაშინ გამოვა, რომ ჩვენ გადავდგეთ წინ ნაბიჯი და გამვითარდით. ანუ ჩვენთან ალბათ ესეთი რამე იმედი აღარ მოხდება, იმიტომ რომ ეს ბოლომდე ირკვევა და ამ ქვეყანამ ერთი ნაბიჯი წინ გადადგა. გადავდგათ ეს ნაბიჯი. კი ბატონო, გადავდგათ. მე მინდა რომ ბოლო კითხვა შეეხოს ზოგადად რა სიტუაციაა ახლა, ვთქვათ, იგივე ენერგო მომარაგების კუთხით ქვეყნის ამ შემთხვევაში ამბობთ რომ აი ამბობთ რომ იზრდება მოხმარება, რამდენად ვეწევით ამას და სად ვართ ახლა იგივე აი ჩვენს მიერ გამომუშავებული ენერგიისა და ნაყიდი ძვირი ენერგიის ბალანსის თვალსაზრისით და ზოგადად თქვენგან დავიწყებ და ყველა ეგება მივიღოთ მონაწილეობა, რამდენად ეყოფა სახელმწიფოს რესურსი, როგორც ვთქვათ, ამ შემთხვევაში საუბარი არის ეკონომიკურ რესურსზე, ასევე ადგილზე, ვთქვათ, გენერირების რესურსზე, იმას რომ ვთქვათ გათიშვები და ეს პრობლემა ენერგოდეფიციტი არ შეიქმნას ქვეყანაში. რა ვითარება? ეს ყველა თემა არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ტარიფი საინვესტიციო გარემო, ეკონომიკური განვითარება და ამას ყოველას ერთიანი კომპლექსური დაგეგმვა ჭირდება და ენერგეტიკული სტრატეგია, სულ მე რო ვაპარაკობდი, მარა სტრატეგია დოკუმენტი კი არა, მაგრამ ხალხი რომელიც ამაზე მუშაობს, ფიქრობს და ამას ყველაფერს ფლობს და დროთა განმავლობაში ასწორებს. ეს ხალხი ტრადიციულად ჩვენ არავყოლნია დიდი ხანია, იმიტომ რომ გადაწყვეტილებები ძალიან ისე მიიღებოდა. დიდი ხანია რას ნიშნავს ბატონო ჩემო? ერთი წამით უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ დიდი ხანია. ერთი წამით გეტყვით, აი ხარ ას გულისხმობ. ჩვენ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ვიყავით რუსიბნელეში. მე მოვიდა მიშა სააკაშვილი და მისი გუნდი და უცებ აღმოჩნდით სინათლეში და დიდი თუ ენერგეტიკას არავინ გეგმავდა, რატორანაირად აღმოჩნდა ისე რომ სინათლეში გავმეორებ და მზად ვიქნები ნებისმიერ აუდიტორიასთან. ამაზე თელაში მუშაობდი, მაშინ როდესაც მაიკლ სკოული აშუქებს იყოთავდა და ისე კოლეგები ვართ და მეც მუშაობდი და ამიტომ ვიცი წარბაწეულმა რომ დატოვა საქართველოს გაგიჟდა კინა. სწორედ მაიკლ სკოული შეგახსენებთ 2003-ში წავიდა და სწორედ ერთ-ერთი დიდი ფაქტორი იმისა რომ ჩვენ შუქი გვაქვს, სწორედ მაიკლ სკოულის ჩადებული 253 მილიონი დოლარია რომელიც დარჩა ჩვენს ქვეყანაში. ხო, ანუ ეს ესეთ რა არის? ისე ვიგავს მინდა დაუბრუნდე რა. მაგ გამარტივებულად მოდეთ ნომერებით, იმიტომ რომ ერთი ადამიანის მოსვლა და ორი ადამიანის მოსვლა ამ ხელადის სისტემას ესე ადვილად ვერ ცვლის და ჯობია ესეც დაგავითვალისწინოთ. მე დაუბრუნდები იმას, რომ ესე იგი
მაინც ეს ყველა სამეფე ფაქტორი არის ერთმანეთთან დაკავშირებული და ამიტომ იმის მიხედვით თქვა ეკონომიკა როგორ განვითარდება ბატონო ბატონო ძალა შეიძლება ეკონომიკა თუ არ განვითარდა ხო აღარ სჭირდება იმას ენერგეტიკა ხო ანუ ეს ერთიანი სახელმწიფოებრივი დაგეგმის საგანი უნდა იყოს ეხლა რაც შეეხება ბევრი ინფრასტრუქტურა რავითარება არის სხვადასხვა საკმაოდ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა და ხორციელდება ეხლა წლევანდელი მე როგორც ვიცი წლევანდელი გეგმა არის 1 მილიარდ ლარამდე ენერგეტიკაში და ეს არის სავსებით კონკრეტული პროექტები ეს არის 220 მეგავატიანი თფოსადგურის დასრულება გარდა 2015 წლის გეგმაზეა საუბარი 1 მილიარდი ლარი ხო ხო ეხლა მე ზუსტად ვერ მოგახსენებთ რა ზუსტად რა ზის მაგრამ რა პროექტები მემდინარეობს რამდენიმე ჰესის მშენებლობაში ვახევ ჰესის რაღაც აჭარაში რამდენი აჭარის წყალის არის ჯვარი ხორგა გადამცემი ხაზის მშენებლობა არა საკმაოდ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი მემდინარეობს ამიტომ არ არის მთლად ის ეხლა რამდენად დაეწევა ეს მოხმარებას ეს ისევ ტარიფებთანაც არის მაგალითად ჩვენ თუ აი ეს ფლაგველობითი მიდგომა გვექნება მაშინ შეიძლება გაუჭirdეს დაწევა ანუ აქ არის ერთიანი კომპლექსური სახელმწიფოებრივი პოლიტიკა და სტრატეგია საჭირო აი ეს არის ძალიან საინტერესო დეტალი თამარ მიუხედავად იმისა რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 2014-ში ძალიან მაღალი არ ქონია 4.8-ით ნუ დაგეგმილი ძალიან დაბალი ბოდიში ეგ კიდე არ იყო ძალიან დაბალი არისო ძალიან დაბალი დაგეგმილი სფარგლებში იყო 2ჯერ მეტი იყო ელექტროენერგიის მოხმარების ზრდა შესაბამისად 2015 წელსაც ამ თვალსაზრისით იგივე მოლოდინი გვაქვს მიუხედავად იმისა რომ 5-დან 2%-ამდე ვაპირებთ კორექტირებას ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლისას ეს არნიშნავს რომ ჩვენი ელექტროენერგიის მოხმარებაც ასე დაკორექტირდება ნაკლებობისკენ პირიქით შეიძლება ისევ დაახლოებით 8%-ის ფარგლებში იყოს ზრდა სუბსიდირებაც თუ გამომდინარე აქედან გამომდინარე დღეს ნომერ პირველი ამოცანა და უმთავრესი გამოწვევა სახელმწიფოს წინაშე ცოტა ენერგეტიკული კუთხით არის მაქსიმალური უზრუნველყოფა აი ამ მოხმარების ზრდის თანდევი ენერგეტიკული უზრუნველყოფის ანუ რა შეიძლება მეტი ჰესის მშენებლობა ჰეს ხაზგასმით ვამბობ და არა თბოელექტროსადგურებს უნდა ავაშენოთ მაგრამ ჰესი პრიორიტეტულია იმიტომ რომ ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ საკუთარ რესურს ჰიდრორესურსის სახით და არა მაგალითად აზერბაიჯანიდან შემოტანილ გაზს რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თბოელექტროენერგიის განვითარების თვალსაზრისით მაგრამ ზოგადად ის პოტენციალი თუ გვინდა რომ დამოუკიდებლები ვიყოთ ენერგეტიკულად სწორედ ამ მიმართულებით და უფრო მეტიც ჰიპერაქტიური უნდა გახდეს ხელისუფლება ჰიდროენერგეტიკაში საინვესტიციო პროექტების დაგეგმის და განხორციელების კუთხით. მხოლოდ ამ შემთხვევაში შესაძლებელია რეალური ეკონომიკური ну მეტი იქნება თუ ნაკლები ზრდის თანმდევი ენერგეტიკული მხარდაჭერა განხორციელება. კი ბატონო. ოდის მოხდება დამოუკიდებელი ენერგეტიკულად ჩვენ უახლოს ნამდვილად ვიღებთ, იმიტომ რომ 64-75% ჩვენი ენერგია შემოტანილი ნავთობი და გაზია. ამიტომ ცოტა ტერმინებს რა, როდესაც აი ხშირად ვამოთხოვა რომ ჩვენ უნდა გავხდეთ. მოდი, რუსეთისგან დამოუკიდებლობაზე ვსაუბრებ. არა, რუსეთისგან დამოუკიდებლობა, კი ბატონო. დამოუკიდებლობის ხარისხი შევამციროთ სხვა ქვეყნებს. კი ბატონო, აქ არის ესე იგი დამოუკიდებლობა გადმული ასევე პოლიტიკასთან. პირიქით ჩვენ გვაწყობს თუ თქვათ მოხდება ცენტრალური აზიის გაზის წამოღება ჩვენ ტერიტორიაზე გაივლის იქიდან კიდე რაღაც ზედა. ნუ ნაბუკოზე არის საუბარი. აი ესეთი რაღაცები, ეს ჩვენ გვაწყობს, ეს იქნება შემოტანილი გაზი, მაგრამ ეს გაზი იქნება ბევრად უფრო უსაფრთხო, იმიტომ რომ მაღალი პოლიტიკური ინტერესები მოყვება. ხანდი, ამ შემთხვევაში მოდი დავაზუსტებ, როცა მოდი შევცეფ ვიტყვი, რომ როდესაც საუბრობ ენერგო დამოუკიდებლობაზე, მე ვსაუბრობ იმ ქვეყნებისგან დამოუკიდებლობაზე, რომლებიც არასანდო პარტნიორები არიან პოლიტიკური იარაღად იყენებენ და ასე შემდეგ. ენერგეტიკაში მნიშვნელოვანია არა დამოუკიდებლობა ერთ წყაროზე. ანუ დამოუკიდებლობა თავისთავად ძალიან რთულია რომ მიაღწიო, იმიტომ რომ რაც პრო გლობალურ სამყაროში შევდივართ, ურთიერთ დამოუკიდებლობა იზრდება. პრობლემა არის დამოუკიდებლობა ერთ წყაროზე, ერთ ქვეყანაზე, ერთ რესურსზე. და მეჩუმეტეს არასანდო. საქართველოს შეძლო რომ ამისთვის თავი დაეხცია, ხო? ეხლა ძალიან საკვანძო მომენტი დადგა იგივე ჩვენი რეგიონისთვის ენერგეტიკული თვალსაზრისით, როდესაც ევროკავშირმა აღიარა, რომ მისი, ასე ვთქვათ, იგნორირება აი ამ დერეფნის და მათ შორის ნაბუკოს პროექტის, ასე ვთქვათ, ნუ ისე როგორ ვთქვა,
ნელთფილი დამოკიდებულება ამ პროექტის მიმართ იყო შეცდომა და ასე ვთქვათ, განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტები თურქმენეთში, ყაზახეთში იმისთვის, რომ ეს ასე ვთქვათ, სამხრეთ კავკასიის მათი გაგებით და ჩვენი გაგებით კავკასიის დერეფანი ასე ვთქვათ იქცეს ევროკავშირისთვის ერთ-ერთ წყაროდ ენერგო მომარაგებს. ეხლა ამ ფონზე ყაზახური კომპანიის დაყადაღება ბათუმში. აი ეს მინდოდა ზუსტად რომ იქნება. ხო, არის ну, ესე იგი, იქიდან უნდა იყოს. ან სახელმწიფო კომპანიაზეა საუბარი. ყაზმუნაი გაზის არის. ხო, ცხადია ეხლა და ამას ყაზახები ხა როგორ აღიქვამენ, ვისაც ურთიერთობა ქონია ყაზახებთან, კარგად მიხვდება, ეს მათთვის არ არის ეს შემთხვევით ვიღაცამ შეიარა და შემოეყადაღა, არის ასე ვთქვათ დემარში. ხო? აი ამ ფონზე ამის გაკეთება, არ ვიცი ეხლა რაღაცა კრემლიდან უნდა დაგირეკონ და გითხრა რომ ეს გააკეთე, იმიტომ რომ ევროკავშირი ეხლა მუშაობს ცენტრალურ აზიასთან, რომ ეს დერეფანი გახსნას და მოდი ეხლა შენ ამ ისეთი გააკეთე, რომ ეს ამ დერეფანში გაჩნდეს ისარა. კიდე თან ძალიან ესეთი ცუდი ისტორია არის, რომელსაც მე არ მინდა რომ მოუყვე მანამდე, სანამ არ მეყოლება თქვათ ადამიანები, რომლებთან ამთან რომლებიც საქმის კურსში არიან, ამასთან დაკავშირებით და საუბარ შეძლებენ, იმედი მაქვს რომ მომავალ კვირაში შევძლებ ამ თემაზე. ხო, სუფთა ზედაპირულად რომ შეხედო, აი სუფთა ზედაპირულად რომ შეხედო, ხო? ყოველგვარი იმის საქმის განხილვის გარეშე, ხო? Ну სულ მინიმუმ არის ძალიან ცუდი პრეცედენტი აი ამ ვითარებაში, როდესაც ევროკავშირი ამბობს, რომ მოდით რა ეს მიმართულება ვაღიარებთ, რომ აქამდე ქონდა ასე ვთქვათ ყურა სათანადო ყურადღების გარეშე და ეხლა მოდით პოლიტიკური მხარდაჭერა გაუკეთოთ ამ დერეფას. ნაბუკოს პრობლემა იყო, რომ თვლიდა, რომ ეს თუ კომერციულად მომგებიანი ასე ვთქვათ პროექტია, მოდი ეხლა ზედმეტი პოლიტიკური მხარდაჭერის გარეშეც ეხლა გაკეთდება, შეთანხმდებიან ინვესტორები, ფულიც მოიძებნება ყველაფერი და ნუ ეხლა იქ რაღაც ზედმეტი ჩვენი აქტივობა არ არის საჭირო, ხო? ეს გადაილახა ასე ვთქვათ ამ წარე გაკვეთილებზე, ჩავთვალოთ, რომ ეხლა რაღაც დასკვნები იქნა გამოტანილი და აი ამ ფონზე ერთ ევროკავშირის კომპანიას ასე ვთქვათ პრობლემებს უქმნი ენერგოპრომაკ ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობაში და მეორე კომპანია საიდანაც ენერგო რესურსები უნდა წამოვიდეს იმას პრობლემას უქმნი. არ ვიცი, ახლა ფატალისტი არა ვარ, რომ რაღაც ესეთი დამთხოვების და იმის ჯეროდეს, ამიტომ მიჩნდება ძალიან დიდი კითხვის ნიშნები. რატო ხდება ეს? და რატო ხდება ეხლა? და რატო ხდება ერთდროულად? კი, ყველა კომპანიაში, ბევრ კომპანიაში შევიდნენ ერთდროულად და ბევრ კომპანიაში არის ერთდროულად მსგავსი ტიპის პრობლემები. სხვა შორის პუტინია გაუჩინარებული, ხო იცით ეს ამბავი? ჩეცელდება სხვადასხვა ინფორმაცია, ზოგი ამბობს რომ მოკვდა, ზოგი ამბობს რომ გენდა. ა? დღეს არ მოგვიკითხა? არა, არა, 5 მარტის მერე არ გამოჩენილა რაღაცა სურათი გამოდეს ერთი. ამბობენ რომ ავად არ არის, მაგრამ ფაქტია რომ არ გამოჩენილა. ესეთი ამბავია მთელი რუსული პრესაში. ისა ისა. Ну, მან რამდენიმე ვარიანტი, მე მაინც ქონდა იმედი რომ ყურში ვინმე ჩამძახებდა ჩემთვისაც. რაღაც 1% მაინც რაღაც მიბჟუტავდა, მაგრამ მე მაინც ვუშვებ იმას რომ სავარაუდოდ სახეში რაღაცა ბოტოქსი ჩაექცა ან ლერი ან რაღაც, იმიტომ რომ ყაზახეთში მიდიოდა ზუსტად ამაზე გამახსენდა და ყაზახეთში ვიზიტი გადადო. დიდი მადლობა ბატონებო, თეორემასთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. ნახოთ რას გავიგებთ პუტინის შესახებ, ამას როდის გამოჩდება, თუ დავინახავთ, სახეზე მივხვდებით. ეს მართლა კოსმეტიკური ამბავი იყო თუ რაღაც უფრო სერიოზული პრობლემა იმედია რომ გამოჩნდა. ფაქტია რომ რაღაც პრობლემაა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში გამოჩდებოდა, რაღაცა ხელს მაინც დააქნევდა. ესეთი ამბავი როცა არის, ატეხილი და 1000 გვარ სპეკულაციებს აქვს ადგილი. მოკეთ გემშვიდობებით ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ორშაბათს. დიდი მადლობა იმისთვის რომ გიყურეთ, დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს.